კომპანია დოქტორ გუდსმა სამედიცინო მასალების წარმოებლის უმაღლესი კლასის სტანდარტის ISO 13485 სერტიფიკატი მიიღო. კომპანიის მიერ წარმოებულ პროდუქციას კი ევროკავშირის ბაზარზე დაშვებისთვის აუცილებელი მარკის მინიჭება აქვს, რაც დოქტორ გუდს ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტის განხორციელების საშუალებას აძლევს. სერტიფიცირების პროცესის პარალელურად კი კომპანიამ 3000 კვადრატული მეტრის ფართობზე განთავსებული ახალი რიგით მეორე საწარმო გახსნა. კომპანია დოქტორ გუდსმა სამედიცინო მასალების მწარმოებლის უმაღლესი კლასის სტანდარტის ISO 13485 სერტიფიკატი მიიღო. კომპანიის მიერ წარმოებულ პროდუქციას კი ევროკავშირის ბაზარზე დაშვებისთვის აუცილებელი CE მარკირება მიენიჭა, რაც დოქტორ გუდს ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტის განხორციელების საშუალებას აძლევს. დოქტორ გუდსმა სერტიფიცირების პროცესი 2019 წელს დაიწყო პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების მიუხედავად. საერთაშორისო საკონსულტაციო და აუდიტორული კომპანიების ჩართულობით პროცესი არ შეჩერებულა და უფრო მეტიც, ის წარმატებით დასრულდა. სერტიფიცირების პროცესის პარალელურად დოქტორ გუდსმა 3000 კვადრატული მეტრის ფართობზე განთავსებული ახალი რიგით მეორე საწარმო გახსნა. ახლა ვიმყოფებით ჩვენი საწარმოს ყველაზე მნიშვნელოვან ბლოკში, ეს არის ISO 100000 კლასის კლინრუმი, სადაც ხდება პროდუქციის საბოლოო შეფუთვა. აქედან უკვე პროდუქცია გადადის სასტერილიზაციო კამერაში, სადაც ხდება მის სტერილიზაცია ეთილენის ოქსიდით და უკვე საბოლოო პროდუქტი შემდეგ მიეწოდება სამედიცინო სექტორს. საწარმოს სიმძლავრეების ზრდასთან ერთად გაიზარდა დასაქმებულთა რაოდენობა და დღეს კომპანიაში მთლიანობაში 180 ადამიანი მუშაობს. დოქტორ გუდსი სამედიცინო ტექსტილის ქართული საწარმოა, რომელიც 2019 წლის სექტემბერში გაიხსნა და სამედიცინო სექტორს სთავაზობს ქირურგიული თეთრეულის ყველა ტიპის ნაკრებს, გადასაფარებლებს, ზეწრებს, ქირურგიულ შემოფარგლებს, ქირურგიულ ხალათებს და პერსონალური დაცვის საშუალებებს. დოქტორ გუდსის მიზანია საქართველოს მსოფლიო რუკაზე მოინიშნოს როგორც უმაღლესი ხარისხის სამედიცინო სახარჯი მასალის მწარმოებელი ქვეყანა. კომპანია ასევე აქტიურად მუშაობს ახალი პროდუქტების წარმოების განვითარებაზეც. დაგეგმილია მომხმარებლო ტიპის სამედიცინო სახარჯი მასალების წარმოება, რომლებიც მომხმარებლებისთვის უკვე საცალო სააფთიაქო ქსელებში იქნება ხელმისაწვდომი. კომპანია დოქტორ გუდსის მიზანია საქართველოს მსოფლიო რუკაზე მოინიშნოს როგორც უმაღლესი ხარისხის სამედიცინო სახარჯი მასალის წარმოებელი ქვეყანა და ამისთვის ყველა პირობა შექმნილია. როცა ჩვენი სტუმარი ამ სტუდიაში შემოვიდა დღეს, პირველი რაც გამახსნა, ის იყო, რომ პირობა შესრულებულია. მამუკა ხადური დოქტორ გუდსის მართველი პარტნიორია ჩვენთან ერთად, მოგესალმებით. და მიხარია, რომ ამ პირობის შესრულებაზე ვსაუბრობთ საქმეანდილას ეთერში. პირობის შესრულება კი გულისხმობს იმას, რაც მოუყევით სიუჟეტში, მაგრამ კიდევ ერთხელ თქვა, ჩვენი პანდემიის ყველაზე მწვავე პერიოდში ხდრისას თქვენ თქვით, რომ აუცილებლად მიიღებთ ევროკავშირის ბაზარზე გასვლის სერტიფიკატს და იმ ყველა პირობას, რითიც თქვენ ევროპის ბაზარზე გახვიდოდით. მოდი უფრო მეტი მოუყვეთ, ეს 2019 წლიდან დაწყებული პროცესი არის, მიუხედავად იმისა, რომ იყო რთული თვეები, გაჩერება არც კი ფიქრიათ. რა ეტაპზე მიხვდით და რას ნიშნავს ეს სერტიფიკატი? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე თქვენთან ვიყავი ბოლოს მახსოვს, ეს იყო 2020 წლის შემოდგომაც, ალბათ ოქტომბერში, და მაშინ თქვი, რომ 2021 წლის მარტში აუცილებლად მივიღებდით სერტიფიკატებს. 2021 წლის აპრილში ეს რამოდენიმე თვის წინ მივიღეთ სერტიფიკატები, დავასრულეთ ახალი საწარმოს აღჭურვა, სარემონტო სამუშაოები, ახალი საწარმო გაუშვით. ცოტა დავაგვიანე თქვენთან მასალა, თორე ესე დანარჩენი ყველა პირობა შესრულებულია. რაც შეეხება თვითონ პროცესი, აი ამ რაღაც სერტიფიკატის და ფურცლის უკან დგას ძალიან დიდი შრომა და შემდეგ უკვე ამის შენარჩუნება უფრო მეტ შრომას გულისხმობს თავისთავში, ვიდრე თქვათ მიიღება. განსაკუთრებით ერთ მხრივ არის ის, რომ თქვათ რაღაც სტანდარტებს შევესაბამებოდეთ, ეს თქვათ ინფრასტრუქტურული კუთხით, მაგრამ მეორე არის ის, რომ თუ როგორ შეასრულოთ საწარმო პროცესი იყოს ისეთი გამართული, რომ და შემდეგ დადგეს კითხვის და შემდეგ უკვე თქვათ ყოველწლიური აუდიტის დროს არ შეგიჩერდეს ეს სერტიფიკატი. საწარმოში არის, როგორც ვთქვათ, ფიზიკური ლაბორატორიები, რომელიც ამოწმებს შემოსულ ნედლეულს, ასევე არის ბიოლოგიური ლაბორატორია, რომელიც საბოლოო პროდუქტს ამოწმებს. და ყველა ის პროცესი, რომელიც არის გამართული, შიგნით ეს შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. და ის ISO სერტიფიკატი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ISO სტანდარტი განსხვავდება ერთმანეთისგან. ხშირ შემთხვევაში ბევრ კომპანიას აქვს სტანდარტი, თუმცა უმეტეს შემთხვევაში ეს არის მენეჯმენტ სტანდარტი, რომელიც არის 9001 სტანდარტული მენეჯმენტი.
სტანდარტი. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ კონკრეტულად სამედიცინო მასალების წარმოებლის სტანდარტი, რომელიც ფიქრობ საქართველოს მხოლოდ ჩვენ გვაქვს. Да, а сега ყველა ჩვენ პროდუქტი მიენიჭა სიმარკირება, რაც ნიშნავს იმას, რომ აბსოლუტურად ყველა პროდუქტი არის ვალიდირებული ევროკომისიის დირექტივების შესაბამისად. Да, ევროპის ბაზარი სრულად გახსნილია ამ პროდუქტისათვის. დიახ, რა თქმა უნდა, და უკვე, თქვათ, პირველივე დღეებიდან, როცა მივიღეთ სერტიფიკატი, რა თქმა უნდა, განვითარდეთ ჩვენი კომპანიის შესახებ ინფორმაცია ვირტუალურ ექსპოებზე და უკვე თავად თქვათ ევროპის ქვეყნებიდან მაგალითად მალტის ჯანდაცვის სამინისტროდან მივიღეთ თავად შემოთავაზება იმისთვის რომ მალტის სახელმწიფო ტენდერში მიიღო მონაწილეობა. რაც თქვენ გაძლევთ იმ საშუალებას, რომ მთელი ქვეყანა მოამარაგოთ საქართველოში წარმოებული სამედიცინო პროდუქტები. Მე აქვე აუცილებლად ნახვიშ რომ სი სერტიფიკატი არის ალბათ ყველაზე რთულად მოსაპოვებელი, იმიტომ რომ ის ეხება სამედიცინო პროდუქტს და ამ მიმართულებით ევროკავშირის და ყველაზე მაღალი სტანდარტის შეფასება არის განსაკუთრებით სკრუპულოზური და ყველა დეტალი არის გათვალისწინებული. ახსენეთ, რომ ახალი საწარმოც გაეშვა, რომელიც უკვე მუშაობს, რამდენჯერ გაგიზარდათ ამ წარმატება და არის თუ არა ეს ზუსტად იმ ზრდის ნაწილი, როცა თქვენ უკვე ევროპის ბაზარზე შეგაქვთ თქვენი პროდუქტი, ანუ ამისთვის გაკეთდა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, საწარმო სიმძლავრეები, ძველი საწარმო სიმძლავრეები ჩვენ აღარ ყოფილიდან, აი თქვათ ადგილობრივ ბაზარზეც უკვე გვიჭირდა ოპერირება და სრულად მომარაგება. ახალი საწარმოთი მინიმუმ სამჯერ გაიზარდა სიმძლავრეები და ასევე რა თქმა უნდა ის დატვირთულია. რა თქმა უნდა სრულად დატვირთულია. უბრალოდ ჩვენ მოდესერე ყოველ სამედიცინო თქვათ მასალების წარმოება და უმეტესად მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ყოველ ფიქრობს რომ ჯერ ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ იმაში რომ დოქტორ გუდსის მიმართ არ ყოფილიყო ის რომ აი თქვენ პირბადეებს აწარმოებთ. ანუ აი ამ იალიკის მოშორებაზე ძალიან ბევრი შრომა დაგვჭირდა. აი და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იყო შარშან ამ დროს მაგალითად ეს. თუმცა ჩვენი მიმართულება არ ყოფილა ის აი თქვათ ჩვენ არ დაგვიწყია თქვათ პანდემიის დროს მუშაობა და არ ეს არ ყოფილა თქვენ პერსონალური და საშუალებების წარმოება ჩვენი მიზანი. ჩვენ ვაწარმოებთ ქირურგიულ სახარჯ მასალას, ეს ბევრად უფრო საპასუხისმგებლო პროდუქტია, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ბევრად უფრო რთული. ესე წარმოვიდგინოთ, შეიძლება თქვენ პირბადე გაგვეხეს და გადავაგდოთ დავიღოთ ახალი, მაგრამ როცა თქვენ გულის არქველის გამოცვლა ხდება და მიმდინარეობს 24 საათიანი ოპერაცია, იქ არ გაქვს იმის საშუალება და იმის უფლება, რომ შენს მიერ მიწოდებული სახარჯ მასალა სქონდეს რაც პრობლემა. ამიტომაც ეს ბევრად უფრო რთული პროცესია. არ ვართ მიმართული იმაზე, რომ ვაწარმოოთ ძალიან ბევრი და ვაწარმოოთ იაფი. არა, ეს არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ვიყოთ ძალიან საშუალო ზომის ევროპელი მწარმოებელი, რომელიც აწარმოებს ხარისხიან პროდუქტს და ევროპის ტოპ კლინიკებში შედის ესეთ პროცესი. აი, მარტო ეს წარმოიდგინოთ, ჩვენ შევდივართ კონკურენციაში ისეთ გერმანულ კომპანიებთან, რომელიც მაგალითად დაარსდა 1870 წელს. მე ის დახასიათებ რომ ჩვენ ვართ საშუალო ევროპული კომპანია, რომელიც ევროპულ კომპანიებს უწევს კონკურენციას, ყველაზე მეტად მომწონს და ყველაზე საამაყო ამბავი არის, აი განსაკუთრებით. ეს იყო თავიდანვე იდეა დოქტორ გუცის და ამ იდეას მიუყვებით. და ამდენს მიყვებით ძალიან გეგმაზომიერად. დღეს თქვენ აღნიშნეთ, რომ ქართული ბაზრისათვის თუ არ იქნებოდა მეორე საწარმო, ვეღარ ახერხებდით, რომ სრული მოცვისათვის დამაკმაყოფილებელი რაოდენობის პროდუქტი გეწარმოებინათ. ქართული ბაზრის რა მოცულობაზე ხართ დღეს გასული? Мне пикрабто цатва დაახლოებით 70-დან 80%-ამდე მოვიდავით, უბრალოდ პოზიციები უფრო მყარი ქონდა, თუმცა რაღაცა მხრივ უკვე გვიწევს რაღაცებზე უარის თქმა, რადგან თქვათ შემცირე ხალისხი და დამიკელი ფასი ამ დათმობაზე არ მივდივართ. ანუ ეს არ არის ჩვენთვის სტორი და ბიზნესი და სტორი პროდუქტის წარმოება. ამიტომ რაღაც საპოზიციებში უკან მოვდივართ, თუმცა ფიქრობ, რომ ის მომხმარებელი, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია მხოლოდ ფასი და სამედიცინო სახარჯი მასალის ხარისხი, არ წარმოადგენს მნიშვნელობას. ნუ ამ მხრივ რაღაცა პოზიციებს რა თქმა უნდა არათუ კარგავთ, არამედ ნუ ის არ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი სეგმენტი. თქვენ ევროპის ბაზარზე უკვე გათიხართ, რამდენიმე ქვეყანაში უკვე გაქვთ ექსპორტი. ჯამში რამდენი სახეობის პროდუქტს აწარმოებთ და რამდენ ქვეყანაში გათიხართ?
პირველ ეტაპზე დავიწყეთ დიდ ბრიტანეთში და ეს არის პროდუქტი, რომელიც თავად ჩვენი სადისტრიბუციო კომპანია, ჩვენი პარტნიორ სადისტრიბუციო კომპანიის მხრიდან მოხდა ამ პროდუქტის შექმნის მოთხოვნა და ეს დაკავშირებულია უშუალოდ ემერჯენსი სიტუაციებისთვის გამოსაყენებელ კითთან. დანარჩენი ქვეყნები, ეს არის ისევ და ისევ მალტა, სადაც უკვე გვაქვს პროექტები და მუშაობთ, უნგრეთი და ჩეხეთი. რა თქმა უნდა, უბრალოდ ის, რომ ჩვენ არ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ ხვალ ზეგ და ერთ კვირაში აუცილებლად დავიწყოთ ექსპორტს, ან უბრალოდ არა თუ დავიწყოთ, არამედ გავზდით მოცულობებს, რადგან ნელ და ისევ ვიძახ, ჩვენ უნდა გაგვიცნონ ექიმებმა, ჩვენ უნდა გაგვიცნოს ბაზარმა, ჩვენ უნდა გვენდოს ბაზარი. ამიტომაც წინაზე ვთქვი, რომ ჩვენი გეგმა არ არის 1 და 2 წლიანი, ჩვენი გეგმა არის 5 და 7 და 10 წლიანი, რომელიც სტაბილურად უნდა განვითარდეს და რომელიც უნდა შექმნას. ამიტომაც არის ბიზნესი ძლიერი და განვითარებაზე ორიენტირებული, როცა ასეთი გეგმაზომიერი მიდგომით არის. დღეს თქვენს მიერ ნაწარმოები პროდუქტის რა წილი გადის ევროპის ბაზარზე და რა წილი რჩება საქართველოში, რომელიც ბაზრის 70% ფარავს? ანუ ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ექსპორტის მოცულობებზე საუბარი ადრეა, ცოტა იმიტომ ძალიან ცირე რაოდენობებია, ეს არის სატესტო რაოდენობები. თან პანდემია მაინც კიდევ ხელს გვიშლის, რადგან ყველა ექსპო ონლაინ არის, ვთქვათ, გამოფენები არ არის, სადაც ეს პროდუქტი, რომელიც ადგილზე უნდა ნახოთ და შევავალოთ, სადაც დავალაპარაკებით ექიმებს, გავაკეთებთ კონფერენციებს, მაინც ხელს გვიშლის და ვფიქრობ, რომ შემდგომიდან ალბათ რაღაცა ვაქცინაციის პროცესი ევროპაშიც უპროფორცირებული იქნება და შევძლებთ იმას, რომ ჩავიდეთ, დავალაპარაკოთ ჩვენი პროდუქტი, ვაჩვენოთ და უფრო გაგვიცნო. და თუ კი იქნება ევროპული ბაზრიდან კიდევ უფრო აქტიური მოთხოვნა და დარწმუნებული რომ იქნება, ორი საწარმო რამდენს გაუძლებს და რამდენი შეიძლება იყოს მისი მაქსიმალური დატვირთვა? გეგმა რა თქმა უნდა არის, ზრდის და ხვდებით თუ რაოდენობაზე უნდა ავიდეთ, თქვათ 400 მილიონიანი ევროპა, ვიცით სტატისტიკა მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, თუ რამდენი ოპერაცია კეთდება და გვაქვს ჩვენი რაღაც გეგმა, თუ რამდენი წილი უნდა წარმოვიდეს მოიღოთ ჩვენ. ამისათვის რაღაც ეტაპებიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ რა თქმა უნდა გავიზარდოთ. გეგმა უბრალოდ ეს არ არის იდეა, გეგმა არის კონკრეტული, ვიცით სად უნდა ავაშენოთ, ვიცით რა უნდა ავაშენოთ, ვიცით რა მანქანა დაანგარები გჭირდება. ანუ ესეც განვითარების გეგმაში ძის, რა თქმა უნდა, უბრალოდ ნელ-ნელა მიუყვებით ამ ყველაფერს, ავრჩქარობთ. განვითარების გეგმაში განიხლება თუ არა არამხოლოდ საქართველოს საწარმოს არსებობა, არამედ უკვე თქვათ თუნდაც აღმოსავლეთ ევროპის რომელიმე ქვეყანაში გადატანა მარტივად ლოგისტიკური ხარჯების შესამცირებლად. იცით რა არის ჩვენი მიზანი? თავიდანვე იყო და мотиваცია იყო ის, რომ ყუთზე ყოფილიყო წარწერა Made in Georgia და ეს იყო ჩვენი мотиваტორი ყოველთვის. და არა ის, რომ ვთქვათ, საქართველოში მეტგადასახად სიხდით, ან ვთქვათ, საოპერაციო პრობლემები გვაქვს რაღაც და ვთქვათ, ევროპაში ნაკლები იქნება ლოჯისტიკური, ისინი არ იყო ეს ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანი ის არის, რომ ვაწარმოოთ საქართველოში და ქართული პროდუქტი იყოს მიწოდებული ევროპაში. წეღან რაოდენობა კითხეთ წარმოებული პროდუქტის და გეგმაში მისი განახლება თუ არის? მაგალითად, დღესდღეობით ჩვენ საწარმოში ყოველდღიური წარმატება არის დაახლოებით 12000 ქირურგიული ოპერაციისთვის საკმარისი ნაკრების წარმოება. არასტერილურ პროდუქტზე არ ვიტყვი, რადგან ვთქვათ, ეს ხალათები და კომბინაციები ვთქვათ, იქ უფრო ბევრია, თუმცა ეს არის ის პროდუქტი, რომელიც ვთქვათ, ვაქცინაციის მატებასთან ერთად დაიგლებს. და ძალიან ბედნიერი ვიქნები ამით პირადად მე. მეც რაც არ უნდა ბოროტი ჩანდეს ახლა ჩემი ეს განა. ჩემთვისაც მე პირველი ვიქნები ამის მომხრე. რა შეიძლება ქირურგიულ მიმართულებას დღესდღეობით 12-დან 14000 ნაკრებამდე გვაქვს წარმატება. ამ სიმძლავრეების გაზრდაც შეგვიძლია, თუმცა არ გვინდა რომ სიმძლავრეების გაზრდამ ხარისხის პრობლემა შეგვიქმნას. სახელებს რაც შეეხება, იმიტომ რომ ანუ ეხა უკვე ვახსენეთ, არ ვიცი ქირურგიულ ნაკრებში ნამდვილად სულ რამდენი კომპონენტისგან შემდგარი დეტალი არის, მაგრამ აი ამ მიმართულებით ახალი საწარმოს თქვათ აწყობისას, გაშვებისას იყო თუ არა გათვალისწინებული ახალი თქვათ სამედიცინო, როგორ თქვა, შესაფუთი მასალები? აი, მაგალითად, ახალი საწარმოს შემთხვევაში ჩვენ დავამატეთ ართროსკოპიული ნაკრები, ანუ ტრავმა
სტან დაკავშირებული ოპერაციების, ანუ ტრავმასთან დაკავშირებული ოპერაციების ნაკრებები, რომლებიც ბევრად უფრო რთულია და ამის დაგვჭირდა ახალი მანქანა და ანდგარები. წარმოდგენენ, რომ კონდეს მაგალითად ყველაზე მარტივი ოპერაციიდან, აი თქვათ რაღაც აპენდიციტის ექსტრაქციიდან დაწყებული, თქვათ გულის გადანერგვის ოპერაციით დამთავრებული, ყველა ის საოპერაციო ქირურგიული ჩარევა, რომელიც კი შეიძლება განხორციელდეს, აბსოლუტურად ყველა ქირურგიული ჩარევა იცის გოგი ინდივიდუალური ნაკრები. გარდა ამისა, ვართ უფრო მოკნილები და აი მაგალითად საქართველოსიც კი ერთ კლინიკაში სხვადასხვა ქირურგებს სხვადასხვა ტიპის ანაწყობებს თავაზობთ. ანუ ყველა ქირურგს აქვს თავისი მოთხოვნა, ზოგს უნდა რაღაცა ზომის შემოფარგლო, ზოგს უნდა 4 ხალათი შიგნით ამზე. ამაზე ყველა ინდივიდუალურ კონტრაქტზე დგება შესაბამისი შეთანხმება და თქვენ ამაზე ეწყობით. რა თქმა უნდა. ეს არის თავი ის გასაღები და ვთქვათ რითიც ჩვენ უნდა მოვერგოთ ვთქვათ ევროპის ბაზარს, რითიც უნდა მოვაწონოთ თავი, თორემ კაი, კიდევ ერთხელ გეუბნებით, შევდივართ კონკურენციაში, სადაც სამი საუკუნის კომპანიები არიან და საკმაოდ რთული ამ ბაზარზე შესვლა. მე დარწმუნებული ვარ, რომ წარწერით პროდუქტი Made in Georgia, რომელიც 2019 წლიდან სერტიფიცირების პროცესისთვის გეგმაზომიერად მუშაობდა, პანდემიაში არ ქონია არანაირი შეფერხება, მოახერხებს და მთავარ მიზანს, რომ საქართველოს მსოფლიო რუკაზე მოინიშნოს, აუცილებლად მიაღწევს, იმიტომ რომ ყველა პირობა ამ დრომდე მე ამ სკმის საშუალებას მაძლევს, რაც შესრულებული არის ამ კომპანიის მხრიდან, ამის პირობას და შესაძლებლობას იძლევა. წარმატებებს გისურვებ და შემდეგისთვის რა პირობა დავიტოვო? შემდეგისთვის ვფიქრობ, რომ უშუალოდ ციფრით მოვალა ექსპორტთან დაკავშირებით. კარგი, დავუცხოთ, გახსენებთ ამ პირობას უახლოეს მომავალში. მამკახადური დოქტორ გუდსის მართველი პარტნიორი გვწუნობდა საქმიან დილას ეთერში და წარმატებები ამ კომპანიას.